ვაიმე ცი ვაიმე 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 თუ ჩანს კამერა არ ვიცი. აი ჩემ თავზე ჩანს ცუცაზე მინდოდა. ძალიან მზეა. ოფერება. მოდი ცუცო. რატო კითხავს? ცუცუ. ჩემი პატარა ცუცლი. შემოკლებით ცურცულს ვაძახით. <laughs> საძილოა. ჩემი პატარა ცურცლი. აი აქ უკან მიმყავს, აი. გოგო, ბიჭო, ცოტა ფრთხილად. ახლა არ შემომახტე. ეს არის მე. ცოტა მზე სიტოლა უყვარს. მიმი, მიმი. მოვიფეროთ, ესე ჭკვიანობს. მოდი ცუცუ, მოდი ჩემი ცუ. მას უყურე უკან მომაკავს. ის ჩავი. ვინა ხარო? ვინა ხარ? ტრაქში მიძულება მაინც და მაინც. სიძინება უფრო. გეძინება. გეძინება ცუცუ. გეძინება აკი. გეძინება მიმი. ვაიმე, ეს ძალიან საყარებია. ვაიმე, ვაიმე. აი. ნუ. აი ცოტა აქციოს ტელეფონის გიჟი ძაღლები რო არიან ხოლმე. ვაიმე. როც გინდა უქნე ხმას არ იღებს. ვაი, თვითონ წაიქცე, ამას წავქცევი რა. გადააბრალოთ. ცოტა ძირს მიდევს ახლა ტელეფონი ბეტონზე და მიცურავს. აუ, ისევ წამიქცა. ამას თავზე რო დავაყენო ძაღლის თავზე. მოდი აქ დავაყენო. არ ჩამომიგდო ეხა ტელეფონი, ეს ცეტია, შავი. გამიძიდე ცოტა კამერა. მოდი აქ არ წახვიდე რა, გეხვეწები, გეხვეწები, არ წახვიდე, არ წახვიდე ჩემი გოგო. არ წახვიდე ჩემი გოგო. რაც გინდა უქნე. გინდა სულ შეჭამე. თუ გინდა სულ შეწამე, კაი. გავიდა. მოდი, მოდი, დაწე, დაწე. ვაიმე, რას ვაკეთებ? ტრაქში როგორ მიდიხარ? ტრაქში მე თავში ტრაქთან უწდება თავი, იმღელა თავი აქვს. მოდი აქ. ეს ჩადის. ახლა მე შავს მოვეფეროთ. ან მან აჰა. მამის შავი ძალიან ლოკეა და აი მიყვარს იმის მოფერება, მაგრამ ლოკე საყვარელია.